მიუხედავად იმისა, რომ ჯერჯერობით კანონ პროექტის შინაარსობრივი არსებითი განხილვა არ დაწყებულა, მის შეტანას, მის გატანას განათლების კომიტეტზე დღეს ხმაური და მწვავე დებატები მოყვა. ოპოზიცია თვლის, რომ ამ ცვლილების ინიციატორი არის ხელისუფლება და მას აქვს ერთადერთი მიზანი, უმცირესობის წარმომადგენლების აზრით ეს მიზანი არის საზოგადოებრივ მაუწყებელზე გავლენის მოპოვება. კონტრარგუმენტები აქვს უმრავლესობას, უმრავლესობის წევრები აცხადებენ, რომ დღეს საუბრობდნენ მაუწყებლის ფინანსურ დავალიანებებზე და ასევე მათ ჰქონდათ კონკრეტული ბრალდებებიც. ხმაური და დაპირისპირება განათლების კომიტეტის სხდომაზე უმცირესობის გამოსვლას მოყვა. ვითარება მას შემდეგ დაიძაბა, რაც ოპოზიციის წარმომადგენელმა გიორგი კანდელაკმა ახალი კანონპროექტის ინიცირება საზოგადოებრივ მაუწყებელზე ზეწოლად შეაფასა. ევროპის მაუწყებელთა კავშირმა საზოგადოებრივ მაუწყებელს გადასცა სპეციალური ჯილდო ევროპაში არჩევნების ყველაზე მიუკერძოებლად გაშუქებისათვის ევროპაში. მე უბრალოდ ამ ამბის გადმოცემით ვცდილობ მოვხაზო ის კონტექსტი, რომელშიც ხდება. ეხლა რაც შეეხება კონტექსტს, თქვენ ის თუ შეიძლება რომ დამასრულებინოთ. ძალიან ვცეთ კოლეგებო ერთმანეთს და მივცეთ ერთმანეთს. არ უნდა ვცეთ პატივი, როგორც კოლეგა? გასაგებია, თქვენი ეთიკური სახე სრულიად ცხადია. გიორგი კანდელაკის გამოსვლა ჯერ დებუტატმა გოგი ქავთარაძემ, შემდეგ კი მთაწმინდის მაჟორიტარმა ზაზა პაპუაშვილმა გააპროტესტეს. დარბაზში ურთიერთბრალდებები და შეურაცხყოფელი განცხადებებიც ისმოდა. ნატოს საპარლამენტო ანსამბლეამ მოუწოდებს ციტატა საქართველოს მთავრობას თავი შეიკავოს საზოგადოებრივ მაუწყებელზე ზეწოლისგან და მის საქმიანობაში ჩარევისგან. ამ კანონპროექტის მიხედვით უფლება მოსილება უწყდებათ არსებულ წერილს. ამ კანონის მიღება ძალიან გთხოვთ თავი შევეკავოთ ასეთი არ უღირსი საქციელისგან. თქვენი ქცევით უღირსად, თქვენი ქცევით უღირსად. ამ კანონპროექტის ასეთი სახით მიღება იქნება პირდაპირ დარტყმა საქართველოს ნატოში ინტეგრაციისათვის. რაშემილემა მტრალივალი ლოგიკების მოსმენა უკვე. ადამიანები რომელმაც ქვეყანა დაღუპეს და გააცამტვერეს, იმისგან რაღაცა მაღალფარდობანი იმის მოსმენ აღარ შემიძლია რა. მე არ შემიძლია პირადად. არ გავსკდებ ჩვენ დღეს, გაიშე გამომხედე რა გითხრეთ თუ მე მეკადრება თუ არ მეკადრება, ეს მეორე თემატიკაა. აბსოლუტ თავისუფალი არ მithქვამს ეგა. არ მithქვამს. არ მithქვამს მეთქი ეგა. პირიქით გეუბნებით. ილაპარაკე რაც გინდა, რომელიც იქნება ნიჭერება და საქმესთან მიმართება და არ გინათ ეს რაღა. ა? არა, მე კი არ გავსაზღვრავ მეთქი, კაცო. ბიჭო, მოგისმენ მეთქი, შე გასწავლე აზრი თუ გაქვს. დემაგოგიას თავი დაანებეთ რა. მას რომ ვიტარე მეთქი ლექციას, ერთი წული და სხვა რამეს ზან კაკეთ ხდები, რას ლაპარაკობ, კაცო. არ ჩხუბა, მე ლაპარაკობ რაღაც პრინციპზე, რა ვილაპარაკოთ იმ თემატიკასთან დაკავშირებით, რაც არის. ყოველგვარ რაღაცა იმების გაჩხლეტები და ფწყალების კბენების გარეშე რაღაც იდიოტურად. მისაღებია თუ არა ესეთი ლექსიკა პარლამენტის კომიტეტის ხდომაზე და თუ მიუღებელია, მაშინ გთხოვთ მიიღოთ ზომები ასეთი ლექსიკის და ასეთი უღირსი საქციელის აღსაკვეთად. დიდი მადლობა. აზრის გამოთქმის საშუალება აქვს ყველა. ეწინააღმდეგება თუ არა კანონპროექტი ჩრდილო ატლანტიკური ალიანსის მთავარ რეკომენდაციას არ ჩაერიოს სახელმწიფო მაუწყებლის საქმიანობაში. ოპოზიციის ნატოსთან დაკავშირებით დასმული შეკითხვა მიუღებელი აღმოჩნდა უმრავლესობისთვის. დეპუტატი ელისო ჩაფიძე კანონის მიღების აუცილებლობასა და ყოფილი ხელისუფლების პასუხისმგებლობაზე საუბრობს. თურმე ჩემი ნორმალური საქმიანობა რის გამოც მე მოვედი პარლამენტში, რომ საკანონმდებლო ინიციატივები შემოვიტანო და მივიღო და ვთხოვო ჩემს კოლეგებს მხარდაჭერა. ეს ყოფილა ნატოსა და ევროკავშირის წინააღმდეგ მიმართული რამ. მე დღეს კიდევ უფრო მეტად დავწმუდი ამ კანონის აუცილებლობაში. თქვენ ზოგადად, თქვენმა პოლიტიკურმა ძალამ პასუხი უნდა აგოს ყველა იმ მოქმედების მიმართ, რაც თქვენ გაქვთ ჩადენილი ქართველი ჟურნალისტების მიმართ. მე მაქვს ბატონო ვანოს სრული უფლება დღეს ვილაპარაკო ამასთან დაკავშირებით. თქვენ ბრძანდებით ის ადამიანები, რომლებიც დევნიდნენ, აპატიმრებდნენ, იარაღით უვარდებოდნენ ჩემს კოლეგებს. მე სწორედ ამიტომ ვარ დღეს პარლამენტში. თქვენი აზრი გასაგებია, ქალბატონ ელისო. უბრალოდ თქვენ ახლა კიდე ერთხელ დაადასტურეთ, რომ ეს თქვენ კიდე ერთხელ დაადასტურეთ, რომ ეს არის პოლიტიკური კანონპროექტი და ამ კანონპროექტს თქვენ განიხილავთ პოლიტიკურ ჭრილში და თქვენი მიზანი არის საზოგადოებრივი მაუწყებლის
კონტროლს დაქვემდებარება. არა, ერთი წუთი. Სწავე კრიტიკა მოყვა ოპოზიციის კიდევ ერთი წევრი სერგორატი არის გამოსვლასაც. უმცირესობა თვლის, რომ ახალი კანონპროექტის მიღებით ხელისუფლება ტელევიზიის დაქვემდებარებას ცდილობს. ოპოზიცია აქცენტს კიდევ რამდენიმე ცვლილებაზე აკეთებს, რატომ ეს ღუდება პრეზიდენტის ინსტიტუტს ყველანაირი უფლება სამეურვეო საბჭოს დაკომპლექტების პროცესში. ხელისუფლება მას ვერ აკონტროლებს. Შესაბამისად, თქვენ დღეს აი ამ კანონის ინიცირების მთელი სულისკვეთება ფაქტიურად არის ის, რომ ხელისუფლებას დაუქვემდებაროთ კვლავ, თუ როდისმე იყო და იყო ეს მომენტი, არა, თქვენ ესე იგი ამას ისევ ამ ასე ვთქვათ, ამაში აბრუნებთ. ეს არის შეურაცხყოფა ამ ხალხის და ძალიან გთხოვთ, ესე ხელაგები დღიად ნუ გააკეთებთ ამას. Ce rău și mogătana, ești parlamentar, ești ce n-ai umrat la sobas, mașini care deși ei le vor da, mă gândesc mai mare. Ce mogătana ești? A? Ara, ara, ideea e ile vodarui, da, e brale vina tvrdi, am asum, am buhmar, am da, am venit, e gura brale. Anul proiectului Scanhil Vistos, deputate Psazuga Dobriu, m-au scăbat în schua pretenzie, biți condat. NATO, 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 ფინანსური გამჭვირვალობა და დავალიანება იყო დებატების კიდევ ერთი მთავარი თემა. უმრავლესობის ცალკეული წევრები აქცენტს არა მაუწყებლის მუშაობის ხარისხზე, არამედ ფინანსებზე აკეთებდნენ. კანონპროექტის ავტორები კი აცხადებდნენ, რომ ფინანსურ გამჭვირვალობასთან დაკავშირებით კანონში სპეციალური მექანიზმი ჩადეს. ბორდმა უნდა აიღოს პასუხისმგებლობა ფინანსურ დავალიანებებთან დაკავშირებით. პასუხისმგებლობა არის ბორდი და ხედავთ, რომ გაფუჭდა, გადადგა გენერალური დირექტორი, მაგრამ ბუც არანაირი პასუხი არ მოეთხოვება. მე მგონია, რომ ეს არ არის სწორი, იმიტომ რომ თუ დაშავდა და დაშავდა, იმიტომ რომ კიდევ ვიმეორებ, აფხელავალების დაგროვება არის ის, რომ დაშავდა, მაშინ ბურცაც უნდა კონდეს გარკვეული პასუხი, ეს მექანიზმიც არის ჩადებული. ჩვენ არ ვლაპარაკობთ იმაზე, რამდენად დაბალანსებული იყო თუ არ იყო. მე ვლაპარაკობ იმაზე, რომ დღეის მონაცემები საზოგადოებრივ მაუწყებელს აქვს 23 მილიონი ვალი და ჩვენ არ გვინდა, რომ დაგროვდეს ასეთი ვალები და შესაბამისად გვინდა, რომ იყოს რეგულაციები. მე არ დავიწყებ ახლა იგივე სარედაქციო პოლიტიკის კომენტირებას საზოგადოებრივ მაუწყებლისა, როგორც ეს გააკეთა ქალბატონ მელისონ და თუნდაც ბატონმა ლაშამ დააფიქსირა თავისი ძალიან კაფიო, ჩემი აზრით არაკორექტული პრეფერენციები ბორდის წევრების მიმართ, რაც ჩემი აზრით მიუღებელი არის. ხმაურიანის სხდომის დასრულების შემდეგ პოლიტიკოსებმა შეფასებები გააკეთეს. ზაზა პაპუაშვილი გაღიზიანების მიზეზად დემაგოგიას და ერთი და იგივე ფრაზებს ასახელებს. ანი მიროტაძე კი საკუთარი განცხადების შინაარს განმარტავს და მაუწყებლის მუშაობას აფასებს. ჩვენ ვამბობთ, რომ გამჭვირვალეობა იქნება ერთ-ერთი გარანტი იმის, რომ არ დაგროვდეს ამდენი ვალი, თორემ ბალანსი ნამდვილად შენარჩუნებულია. მე მიმაჩნია, უფრო მეტად გეტყვით, მე მიმაჩნია, რომ საზოგადოებრივი არხი ერთ-ერთი დაბალანსებული არხია ქვეყანაში. ძართული ხდება უკვე ერთი და იგივის მოსმენა ერთი ნოტით აღებული ასე დემაგოგიური ფრაზები, სადაც ისმის რაღაც რეზოლუციები, ევროკავშირი, ნატო. ეუთო გაერო ევროკავშირი ყველაზე გავლენიანმა საერთაშორისო ორგანიზაციებმა საზოგადოებრივი მაუწყებლის მუშაობა შეაფასეს. მონიტორინგი 2012 წელს აპრილიდან დღემდე 7 ტელეკომპანიის მუშაობის ანალიზს მოიცავდა. უცხოელი დამკვირვებლების ოფიციალურ დასკვნებში წერია, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი მათგან ერთადერთი იყო, ვინც საარჩევნო კამპანიას დაბალანსებულად აშუქებდა. With only Georgia Public Broadcasting's offering a ბოლოს საზოგადოებრივი მაუწყებლის თავაზობდა მაყურებელს მოვლენების დაბალანსებულ გაშუქებას საარჩევნო კამპანიასთან დაკავშირებით. Georgian Public Broadcaster provided a balanced news. საქართველოს საზოგადოებრივი მაუწყებელმა განახორციელა საარჩევნო კამპანიის დაბალანსებულად გაშუქება ყველა ქართველისთვის. ვერც ერთმა სხვა ტელეკომპანიამ, რომლის მონიტორინგიც ხორციელდებოდა, ეს ვერ მოახერხა. დაბალანსებული მუშაობისთვის პირველმა არხმა ჯილდო მიიღო ევროპის მაუწყებელთა კავშირისგანაც. BBC-ს შეფასებით საზოგადოებრივი მაუწყებელი საქართველოში ყველაზე დაბალანსებულ და მიუკერძოებელ ტელერადიო კორპორაციად არის აღიარებული. სპეციალური რეზოლუცია მიიღო ნატოს საპარლამენტო ასამბლეამაც, რომელშიც ალიანსის ქვეყნების წარმომადგენლები შეშფოთებას აცხადებენ საზოგადოებრივ მაუწყებელზე ზეწოლის შესახებ გავრცელებული ცნობების გამო. საზოგადოებრივმა მაუწყებლებმა მაყურებელს მთლიანობაში სრულად დაბალანსებული სურათი შესთავაზა. ყველა სხვა ტელეკომპანიის გაშუქება რამდენად მე დაუბალანსებელი იყო. საზოგადოებრივი მაუწყებელი ყველა საერთაშორისო ორგანიზაციის კვლევასა და ანგარიში ლიდერი იყო 2010 წლის თვითმმართველობის არჩევნებზეც. საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს თავმჯდომარემ დღეს კიდევ ერთხელ დააფიქსირა საკუთარი პოზიცია. ლევან გახელაძე მოუწოდებს პარლამენტს, რომ საკანონმდებლო ორგანო მოარიცხოს კანონპროექტის
am formit mirebaze, în aghde, că sunt roșii, am mers la ceas, am zis, mare, am pus rom, i-am nebaz, am trirom, s-a zogat de obrima, uzgabeli, i se usa, am trecut televizia, gahtes. Maximul canon proiecte, Helsut Ops, Helsut Lebi, Sulasta Nertat, same ure, Sapios, personalul Rușenat Gelub, Rușenat Gelub, Sulas, rați practicul, am organos, am ucidebus, vis, politicul ciclze, cu care nașim din are politicul ciclze, rați tau și tau, im saptis natare bilerum, s-a zugat de evreu, m-au scăbloba, nel-nela, tanda tanobit, gada i ces, სახელმწიფო ტელევიზიად. Ideologul მოუწოდებ საქართველოს პარლამენტს, რომ არსებითად და ღრმად გაერკვა საქმის ვითარებაში და არ მიიღოს ისეთი გადაწყვეტილებები, რომლებიც საზოგადოებრივი მაუწყებლის სარედაქციო დამოუკიდებლობას სწოყობს და ამით არ გავართულოთ ჩვენი ურთიერთობები ჩვენს დასავლელ პარტნიორებთან. Მაუწყებლობის შესახებ კანონ პროექტი უკვე პარლამენტში მისი არსებითი განხილვა საპარლამენტო კომიტეტებში უახლოეს დღეებში უნდა დაიწყოს. დიდი მადლობა, თამარ თამარ ურუშაძე საუბრობს.